მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჩვეულებრივ კლასიკური ტარო და წითელი და შავი ბრილიანტები. და ჩვენ ვისაუბრებთ ისევ და ისევ ურთიერთობაზე, თუ როგორ შემოირიგოთ პარტნიორი. როგორ შემოირიგოთ პარტნიორი, მისი ნაბიჯები, თქვენი ნაბიჯები, მისი სურვილები, თქვენი სურვილები, რომ იყოთ ერთად, ან არ იყოთ ერთად, ან როგორ მოიშოროთ თავიდან და ასე შემდეგ. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას საერთოდ ტარო? მიმდინარეობს საჯარო გაშლა. შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს, შეიძლება ვიღაცაზე არა, იმიტომ რომ თქვენ ხართ ძალიან ბევრნი. ძალიან, ეს ხო პერსონალური გაშლა არ არის. ეს არის საჯარო გაშლა. ვიღაცებზე რეზონირდება, ვიღაცებზე არა. დავიწყოთ, როგორ ხედავთ თქვენ? ანდა მოდით პირველ რიგში გამოგზავნეთ თქვენი შეკითხვა, ანუ გონებაში რაც გაქვთ, თქვენი სურვილი კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, ჩაფიქრებულ პარტნიორთან დაკავშირებით. როგორ იქნება თქვენი ურთიერთობა, დაბრუნდება თუ არა, საერთოდ სურს თუ არა ამ ურთიერთობაში ყოფნა? და საერთოდ თუ მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა? დავიწყოთ. მიმდინარეობს ერთგვარი ტრანსცენდენტული თამაში და ვნახოთ რა ინფორმაცია ამოვა. ვისაც საკუთარი თავის იმედი არ გაქვთ, შეგიძლიათ დატოვოთ ეკრანები, იმიტომ რომ ინფორმაციას, რომელიც მოდის ტაროდან, შეუძლია თქვენი დაპროგრამება და შეიძლება საერთოდ სხვანაირად წაიყვანოს თქვენი ცხოვრება. ამ შემთხვევაში ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობ. დავიწყოთ. როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობას, თქვენ და მას? როგორ ხედავს ტარო? ორი კარტი ამოვიღე. აქ არის შეკითხვაზე პასუხი. როგორ ხედავთ თქვენ ტარო, თქვენს ურთიერთობას, თქვენს გრძნობებს? რა ურთიერთობა ეს? რა გრძნობები აქვს მას თქვენს მიმართ? აი ამ ორ კარტშია ეს ინფორმაცია. ქალბატონებისთვის ამოხვედით თქვენ, ქალბატონო, თქვენი ემოციები, თქვენი დარდი კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. აი ყველამდე ხართ ცრემლებში და ფიქრებში და ოცნებებში. ხართ ძალიან სუფთასულის, სუფთასულის როგორც ბავშვი, ისე უყვარხართ სამყაროს ძალიან. განსასწრებში სამყარო თქვენთან არის, როგორც მაშველი რგოლი, როგორც სასწრაფო დახმარება. აი ისე თქვენ გიცავთ, აი რაღაც ძალადობისგან, ჩხუბში, უსიამოვნებაში, ტოქსიკურ ურთიერთობაში. მინდა გითხრათ, რომ ეხლაც თქვენთან, თქვენს გვერდით არის განსაცდელი. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ განსაცდელს ტარო. და იქნებ დროა უკვე შევეკითხოთ წითელ და შავ ბრილიანტებს. აქვე შემიძლია შევეკითხოთ წითელ და შავ ბრილიანტებს, რა განსასწრებზე გვაქვს საუბარი. ვნახოთ ერთი თქვენი ურთიერთობა როგორ ჩანს. ხო გახსოვთ წითელ და შავ ბრილიანტები? აი ეს ტარო. აბა ვნახოთ, რა ურთიერთობაზე გვაქვს საუბარი. რა არის ეს? რა ურთიერთობა? ხო, საუბარი არის თქვენს ერთად ყოფნაზე. თავიდან იყო დაპირებები, აი რვიანის თასები ამოვიდა. თავიდან იყო დაპირებები, სიყვარული, ასე შემდეგ, ოჯახების დონეზე გაცნობა, ესა ხიარულება. თითქოს რაღაცა პერიოდი ჰქონდათ ძალიან ისეთი ჰარმონიაც, მაგრამ რა მოხდა შემდეგ? რატო შეიცვალა ეს ურთიერთობა და გადაიზარდა რაღაც ისეთ უსიამოვნებაში? ათიანი ხმლები ამოვიდა. თქვენ ჩანხართ დარდში, თქვენ ჩანხართ, ასე ვთქვათ, უიმედოდ, რომ ის თქვენთან აღარ იქნება, ის თქვენგან გადის, აღარ უყვარხართ და ასე შემდეგ. ვნახოთ ერთი, მის გრძნობებსაც შევხედოთ, ხო?
აი აქ ჩახართ თქვენ, თქვენი გრძნობები ჩანს. ეხლა შევხედოთ მის გრძნობებს. მისი გრძნობები ვნახოთ ერთი, როგორ ხედავს ტარო მის გრძნობებს. მისი გრძნობები. ეს ადამიანი ცოტა ხანდახან ფიქრობს ხოლმე, რომ რატომ წამოვედი მისგან. ყოფილიყავი მასთან, კარგად ვიყავი, ფული არ მაკლდა, კარგი ცხოვრება არ მაკლდა. ნახეთ, აი სევდა, აი ამ ურთიერთობაზე და ინტერესი ფინანსების, მონეტების. შენივრად გრძნობდა ეს პიროვნება თქვენს გვერდით თავს. ძალიან საიმედო, ძალიან კარგა, ძალიან მყუდროთ, ყავდით თქვენ, ქონდა სიყვარული, ურთიერთობა. მართალია სამხრივი სიყვარული, მაგრამ მაინც ხო იყო, როცა იყო, ყოველ შემთხვევაში ბედნიერად გრძნობდით თქვენ პირადად თავს. აბა ვნახოთ ერთი, მისი სურვილი, რომ გადმოდგას ნაბიჯები. მისი სურვილი, რომ გადმოდგას ნაბიჯები. ხუთიანი სხმლები ჩანს. მისი სურვილი, აი ამარკანს როგორ წაიკითხავდით თქვენ. აქ ჩანს მამაკაცი, რომელსაც თავზე აქვს ხელი მოკიდებული და ძალიან ისეთი ცუდი აზრები უტრიალებს თავში. გვერდზე ყვავი უზის, ხო? საერთოდ ფრინველი ტაროში არის ინფორმაცია. ყვავი კი, ნუ რაღაცნაირი ისეთი ფრინველია, ასოცირდება რაღაც ცუდ ინფორმაციებთან, ხო ესეა? მოკლედ, მისი დაბრუნება, მისი ნაბიჯები თითქოს თავის ადგება აღარ უნდა, აღარ უნდა ეს ურთიერთობა, ეზედმეტება ეს ურთიერთობა და აბა ვნახოთ ერთი მის ცხოვრებაში რა ჩანს ახალი და კარგი. არც არაფერი. ისევ და ისევ ყვავები მის თავზე. ანუ ორი არჩევანის წინაშე დგას, ერთი თქვენ და მეორე ვიღაც. არც ის უნდა და არც თქვენ, იმიტომ რომ თავისუფლებას კარგავს, თავისუფლება ამ პიროვნებისთვის უპირატესია. ეხლა შევეკითხოთ წითელ და შავი ბრილიანტების დაროს. რა სურს ამ პიროვნებას? ბოლოს და ბოლოს, რა სურს ამ პიროვნებას, რა უნდა? ოხ, ამოვიდა აგრესორი, მანიპულატორი. მანიპულატორი ამოვიდა. ამ პიროვნებას ძალიან სიამონებს და მოსწონს, როცა ქალს აყვარებს თავს. თუნდაც თვითონ შორს იყოს დისტანციაზე, მან ხო იცის, რომ თქვენ გიყვართ, ხო? აი ეს უკვე სიამოვნებას გვრის, ეს რაღაცა კმაყოფილებას გვრის, იცით, რომ ვიღაცა სადღაც ქალი, ვისთანაც ურთიერთობა ჰქონდა, მას შეუყვარდა ეს პიროვნება. აი ამითი არის კმაყოფილი. მოგესმით? მას სულ არ აინტერესებს თქვენი ცრემლები, თქვენი დარდი და ასე შემდეგ. თქვენ აქ რას განიცდით, რომ ელოდებით მის მოსვლას, მის დარეკვას, მისგან SMS-ებს და ასე შემდეგ. საერთოდ არ აინტერესებს. ეს არის ეგოისტი ადამიანი. მოდით ვნახოთ ახლა ისევ თქვენზე გადმოვა. როგორ დააღწიოთ თავი ამ ფიქრებს? ჯერ ერთი ლოცვის ძალა ძალიან დიდია. ასეთ განსაცდელში რატომ გვავიწყდება ჩემო მეგობრებო ლოცვა? რატომ გვავიწყდება? სიტყვას ხომ უზარმაზარი ენერგეტიკა აქვს. უზარმაზარი. წარმოთქვით სიტყვები. ღმერთო, ჩახსენი ჩემსა და მას შორის ეს ენერგეტიკული დამაკავშირებელი ძაფები, რომ მე მასზე აღალს ფიქრობდე, რომ მე მისი ცხოვრებიდან გავიდე, რომ ის ჩემი ცხოვრებიდან გავიდეს. აი ეს ესაუბრეთ სამყაროს. აუცილებელი კი არაა ლოცვების წიგნი გადმოიღოთ და კითხულობდეთ ამას. თქვენი ენით უნდა ესაუბროთ სამყაროს, რაც თქვენ გინდათ, რაც თქვენ გსურთ ამ კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, რომელიც არ განებებთ ფიქრებით თავს, ხო გესმით? თქვენ გეფიქრებათ მას, თქვენ იტანჯებით, დღე და ღამე ვერაფერს ვერ აკეთებთ საქმეს, საქმემაც უკან დაიხია თქვენმა საქმიანობამ. აუთოვებთ მასზე, ფიქრობთ, რეცხავთ მასზე, ფიქრობთ, თმასი ვარცხნით მასზე, ფიქრობთ, მოკლედ ყველა მომენტში მასზე ფიქრობთ. თქვენი ტვინი გამოჭედილია მასზე ფიქრებით. ამ დროს უნდა წარმოთქვათ ესეთი სიტყვები, რომ ღმერთო, გამანთავისუფლე ამ ფიქრებისგან, ღმერთო, გამანთავისუფლე მასზე ფიქრებისგან, ღმერთო, დაასუსტე ეს გრძნობა
რაც გამაჩნია მის მიმართ დაასუსტე, გაცამტვერე, განადგურე. გესმით? აი მე გაძლევ თქვენ ფორმულას, რომ აი ამ ფორმულირებით ისარგებლოთ და თქვენებური სიტყვებით წარმოთქვათ. ღმერთო, ჩემო მფარველო ანგელოზებო, გამანთავისუფლეთ მე მასზე ფიქრებისგან. ჩახსენით ჩვენ შორის ყველანაირი დამაკავშირებელი ენერგეტიკული ძაფი. ყველანაირი დამაკავშირებელი, თუ გინდათ, რა ვიცი, როგორც გინდათ, ისე თქვით, რაც მაკავშირებს მასთან, ყველაფერი ჩახსენი და გაიყვანე ჩემი ცხოვრებიდან ეს ადამიანი, რომ მე გამთავისუფლდე მასზე ფიქრისგან. ეს მათთვის, ვისაც უნდა, რომ გავიდეს პარტნიორის ცხოვრებიდან, ან და საერთოდ გაუშვას თავისი ცხოვრებიდან. ეხლა მათთვის, ვისაც უნდა, რომ შემოუშვას თავის ცხოვრებაში ესა თუ ის პარტნიორი, ნახოთ. ვისაც გინდათ, რომ შემოვიდეს ეს პარტნიორი თქვენ ცხოვრებაში. როგორ ჩანხართ თქვენ? ისევ და ისევ ამოხვედით აი ეს სამყაროს საყვარელი შვილი. და თქვენს გვერდით ამოვიდა აი ეს კონკრეტული პიროვნება. ეს ურთიერთობა არ არის დასრულებული, ეს ურთიერთობა ვითარდება, შეიძლება ეხლა დაპაუზება იყოს. ნამდვილად დაპაუზებულია, უბრალოდ ეს ადამიანი გაგვერდებათ. და რაც შეეხება თქვენს მდგომარეობას, თქვენი მდგომარეობა ასეთია, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, არ გინდათ ამ პიროვნების განშვება ღელიდან, მისი დაბრუნება გსურთ და ასე შემდეგ. აქაც შეგიძლიათ წარმოთქვათ ესეთი სიტყვები. ჩემო მფარველო ანგელოზებო, მოგმართავთ თქვენ, სამყარო, მოგმართავ შენ, რომ ეს პიროვნება იყოს ჩემი ერთგული, რომ ამ პიროვნებას სურდეს ჩემთან დაბრუნება და სულ ჩემდეს, ჩემზე ფიქრობდეს, რომ ამ პიროვნებას ქონდეს ჩემთან მიმართ, ჩემს მიმართ მიზიდულობა და ამ მიზიდულობას ქვია რა? სიყვარული. ამ პიროვნებას ქონდეს ჩემს მიმართ დიდი სიყვარული და ეს სიყვარული იზიდავდეს მას ჩემთან. აი ესეთი სიტყვები წარმოთქვით. ეს არის იგივე აფირმაციები და აფირმაცია მუშაობს. აფირმაცია უნდა შედგებოდეს მხოლოდ მტკიცებითი ფორმის სიტყვებისგან და არავითარ შემთხვევაში არ გამოიყენოთ ნაწილაკები არა ან არ და კიდევ თუ. არა და არ არ გვინდა. პირიქით მტკიცებით ფორმაში, რომ მას ვუყვარვარ, ის დაბრუნდება, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ვარ. ჩვენ ერთად ვიქნებით. ხო გესმით? რომ ეს ადამიანი ცუდად არის თქვენს გარეშე. აი რაღაც აი ესეთი სიტყვები წარმოთქვით, რომ მას ძალიან უყვარხართ, რომ ეს სიყვარული მისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასე შემდეგ. ფორმულირება მოგაწოდეთ, როგორც უნდა შექმნათ თქვენი საკუთარი აფირმაციები, არას და არ არ გამოიყენოთ. არა და არ არ გამოიყენოთ, ესენი არ შეიძლება აფირმაციაში. მხოლოდ მტკიცებით ფორმაში. მას ვუყვარვარ, მას მუნდივარ, მას ვენადრები. ის დაბრუნდება ჩემთან, ის ჩვენ სიყვარულს არ უღალატებს და აი ასე შემდეგ, ხო ხვდებით? აქ ჩანს, რომ ეს პიროვნება დგას თქვენს გვერდით. ეხლა ვნახოთ წითელი და შავი ბრილიანტები. ვისაც დაბრუნება უნდა კონკრეტული პიროვნების. ესე იგი, პირველი ვარიანტი, ნუ ესე გამოვიდა ჩვენი ვიდეო. პირველი ვარიანტი არის ქალბატონზე, რომელსაც უნდა რომ გავიდეს პარტნიორი მისგან. ხოლო მეორე ვარიანტი, როცა პირიქით უნდა რომ დაიბრუნოს ეს პარტნიორი. ნახოთ ახლა რას ფიქრობს ეს კონკრეტული პიროვნება და აი ეს მეორე ვარიანტი თქვენი ურთიერთობა. მეორე ვარიანტი თქვენი ურთიერთობა. აი აქ ჩანხართ რაღაც ისეთი მეგობრული წრე, შინაურების წრეში ხართ, ძალიან ისეთი მშვიდობიანი, ძალიან პერსპექტიული კარტია, პერსპექტიული რასთან დაკავშირებით, თქვენი ურთიერთობის, თქვენი დაახლოების, მისი დაბრუნების პერსპექტივა. ნახოთ კიდევ, შევეკითხოთ და კიდევ რა ინფორმაცია აქვს. Ну, ეს ამოვიდა. სანამ დაბრუნდება თქვენი ნერვიულობა ჩანს. გამოჩნდა უფრო სწორად. აი ეს პიროვნება სამიანის მონეტების სამყარო შეწევნა ჩანს, სამყარო გეხმარებათ თქვენ. ეს პიროვნება თავის მეგობრებში თქვენზე ყვება, ძალიან ყველაფერს კარგს.
ყველაფერს გაქვს, ცუდი არც არაფერი არ აქვს, სათქმელი თქვენზე. მეგობრები ეუბნებიან, რომ ბიჭო ამისთანა ქალს როგორ ანებებ თავს გესმით, ასე რომ მეგობრებიდან მას მხარდაჭერა აქვს დიდი. ტუზის კვერთხები, ეს არის სურვილის ასრულება და პლუს ფინანსურ საკითხებში გამართლებაც. აბა კიდევ ნახოთ რეები ამოდის აქ. ოთხიანის მონეტები, კი ბატონო, თქვენს პარტნიორს უმართლებს ფინანსურად, რაღაცა კარგი ამბები ჩანს მისკენ. აი ნახეთ, როგორი არგანი ამოვიდა ფინანსებში, საქმიანობაში თქვენი პარტნიორი გამართული და ცოტა არ იყოს ძალიან ისე სიმაღლეებზე ადის, რაღაც როგორ გითხრათ, აი ახალი სამსახური, თითქოს რაღაცა ახალი წოდება, რაღაც ახალი თანამდებობა, ახალი პოსტი. Ну რაღაცა ესე. სერიოზული ადამიანი. ხო, ну ამასთან დაკავშირებით ნერვიულობა ჩანს და თუ არ გინდათ რომ ესე იგი ეს ამბავი მართლა სანერვიულოდ გადაიქცეს, ამიტომ ლოცვები ჩართეთ. ლოცვის ძალა ძალიან დიდია და იმუშავებს. იმუშავარია ადამიანის რწმენა იყოს, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ და მართლაც იქნებათ. მართლაც იქნება ისე. ანუ ესე იგი შევთანხმდით, აფირმაციები წარმოთქვით, რომ ჩემს პარტნიორს, ჩემი პარტნიორი ჩემს გარეშე ცუდად გრძნობს თავს. ჩემს პარტნიორს ვენატრების სიგიჟემდე. ჩემი პარტნიორისთვის მე ვარ ძლიერი. ჩემი პარტნიორისთვის მე ვარ შეუდარებელი, ძლიერი არ არის, ძლიერი რაშუაშია. ჩემი პარტნიორისთვის მე ვარ შეუდარებელი, მოსიყვარულე, იდეალური ქალი. აი რაღაც აი ესეთი. ჩემი პარტნიორისთვის მე ვარ შესანიშნავი, ჰარმონიული პარტნიორი, ყველანაირად, ყველა დონეზე. ისეთ ფიზიკურადაც, გრძნობებითაც და ინტელექტუალურადაც. აი შეგიძლიათ ეს ყველაფერი ეს აფირმაციები წარმოთქვათ დღეში 3ჯერ, დღეში 2ჯერ და აგრეთვე იცით როგორი რწმენით, რომ მართლა ასე მოხდება და მართლაც ესე მოხდება, ჩემოკარგებო, იმიტომ რომ სიტყვას აქვს ძალიან დიდი ძალა. ჩვენი თითოეული სიტყვა, ხო? იცით რამდენჯერ ყოფილა, ბოდიში რომ გავწყვეტე, იცით რამდენჯერ ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ შლიტაროს შემკითხველი ასე მიყურებს, შლიტაროს და ამ დროს ურეკავს თავისი პარტნიორი იქვე, ხედავ რომ აი ესე ურეკავს. რატო ხდება ეს? იმიტომ რომ საუბრის დროს რაზედაც ვფიქრობთ, ვიზედაც ვფიქრობთ, იქით მიდის ინფორმაცია. ანუ ჩვენ რო საუბრობთ ხოლმე იმ პიროვნებაზე, ხო? ის რაღაცნაირად მენტალურ დონეზე, ენერგეტიკულ, ინფორმაციულ თუ არ ვიცი, ბიოველის დონეზე რაღაცნაირად მისდის მას ეს ინფორმაცია, ახსენდება ეს შემკითხველი, ვისთანაც ვსაუბრობ და ამ დროს ურეკავს. და ამასაც უხარია. მეც მიხარია, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ ასე ტაროს გაშლით ვიწდევთ აი ესეთ სიტუაციებს, გესმით? რაზედაც ამ დროს შემკითხველი მეუბნება, რომ გამიშალეთ ტარო. ხო ხვდებით, ტაროს გაშლის დროს პარტნიორებს ახსენდებათ ხოლმე ჩემი შემკითხველები, რომლებსაც ვუშლი იმ წუთში ტაროს. აი ესე მუშაობს ტარო, ესეთი მაგიურია ტარო. და გარდა ამისა კიდევ ტაროს თითეული არკანი არის შეიცავს განსაკუთრებულ ინდივიდუალურ ინფორმაციას, რომელსაც შეუძლია ადამიანის დაპროგრამება, ესეც რომ იცოდეთ. ამიტომ მე ძალიან ხშირად არ ვაქვეყნებ და არ ვაცხადებ ისეთ ინფორმაციას, რომელიც არის უარყოფითი შინაარსის. ამან შეიძლება გამოიწვიოს ჩემი მსმენელის დაპროგრამება და რატომ მოვშხამავ ადამიანს, რატომ უნდა გავუფუჭო მას ხასიათი. ამიტომაც ეხლა არიფიქრო თქვენ, რომ მე ვაყალბებ ინფორმაციას. არა, მე მინდა რომ დადებით პოზიტიურ ჭრილში მოგაწოდოთ ხოლმე ინფორმაცია და ასეც უნდა იყოს. ტაროლოგმა თავისი შემკითხველი სახლში არ უნდა გაუშვას დაღვრემილი და დასევდიანებული. ყოველთვის ისე უნდა მოაწყოს და ისე უნდა განალაგოს არკანები, რომ შვიდობიანად გადაიჭრას საკითხი. ხო ხვდებით? და ასე მუშაობს ტაროს, აი ეს ასე შეუძლია ტაროს მუშაობა. შეგვიძლია ჩვენ რომ გავანეიტრალოთ აი ეს უარყოფითი ინფორმაცია რაღაცა კარგი დადებითი არკანებით. ხო ხვდებით? აი ასე. ეს უბრალოდ გაგანდეთ ჩემი საიდუმლო. დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა. ეს იქნება თქვენს გვერდით. კარგი ვინმეა.
გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემო, დალაიქეთ, მოიწონეთ ჩვენი ვიდეო, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გარსლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დავთქვათ, რომ საათი, ჩავუსხდეთ ტაროს და ვისაუბროთ. და თქვენ ამ ინფორმაციით დამშვიდდებით, დაწყნარდებით, გაწონასწორდებით და ჩემთან რომ მოხვალთ განერვიულებული, ნახავთ მე როგორი დამშვიდებულები იქნებით. საერთოდ აღარ გედარდებათ, მე არაფერი აბსოლუტურად. ეს არის ერთგვარი ფსიქოლოგიური სეანსი. ეს არის ერთგვარი ფსიქოლოგიური, როგორ გითხრათ, მკურნალობა. თავის შექცევა, მშვენიერი, კარგი. აი ასე ჩემო მეგობრებო, დიდი მადლობა. ჩემო კარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად, შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.